ბავშვობის მეგობრებო, ცოტა დავაგვიანეთ, მაგრამ რა სწორი ერთად ვართ და ვიწყებთ ჩვენს გადაცემას. მოგეხსენებათ, დღეს არის პარასკევი და ეს არდეი დარდოა და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, საინტერესო სტუმრები, ცოცხალი შესრულება და ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა. მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მონატრებული, ყველასთვის მონატრებული, ძალიან ლამაზი, ძალიან საყვარელი და რა სწორია ძალიან ნიჭიერი მუსიკოსი, თამუნა ამონაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმარს. თამუნია, მოგესალმები. მოგესალმები. საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. როგორც იქნა, ესე იგი მოხვედი ჩვენთან, ხო? წლების განმავლობაში. რამდენი წელი არ ყოფილხარ ხარ ჩვენთან? აბა, მოდი გადავთვალოთ. აი ესე გრუბად, როგორ უნდა ვთქვა, გრუბად. ნუ ალბათ 10 თო. რუსულია, ხო, გრუბად. უხეშად ასევსა. უხეშად თქვი და რა თქმა უნდა, ესე იგი ფონად ჩემი ცირაბზიშვილი იმყოფება, ალბათ მეგობრებო. აქვე მინდა აღვნიშნო ისო, გარდა იმისა რომ შეგიძლიათ უსმინოთ რადიო არდაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო და Viber ზარი ჩვენს უნიჭიერეს უსაყვალეს მუსიკოსთან. არ ვიცი მეორეს, მე ესეც ვერ მოვძებნი, არამარტო საქართველოსში, არამედ სოფლიო მასშტაბით, თუ ძალიან მიყვარს მის შემოქმედება და ნუ თავისთავად მისი პიროვნება. ცირაბზიშვილი, ცირა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. ხო, ისმის ჩემი ხმა კარგად? აი ესე ფონს გვიმშვენებს, სამწუხაროა რომ ვერ მოხერხდა შენი ჩვენთან სტუმრად მოსვლა. იქიდან გამომდინარე, აქვე ამასაც დავამატებ, რომ ძალიან თავმდაბალი ადამიანია და სულ რაღაცა ორი კვირის წინ იყო ჩვენთან და აი ესე ჩათვალა რომ არა, ესე იგი ცირას რეგალია. საპატიო მიზეზი არა, წესია, ანუ ყოველ კვირა ხო არ გესტუმრებით, არა? რატომ არა, რატომ არა? რატომ არა? თამუნას, თამუნას ისე მოეწონა ცირა ჩვენი სტუდია, ისე მოეწონა რომ ხშირად მოვალო. უკვე იმხელა პაუზა ქონდა თამუნას, რომ ეხლა რაღაცა მე ვფიქრობ, რომ თავიდან დაიწყებს აქტიურ შემოქმედებას, ეჭვიც არ მეპარება. აი ცირა, მომცამე ძალიან ისეთი ძალა შინაგანი. ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს როგორ გაიცანით ერთმანეთი და როდის გაჩნდა იდეა იმისა, რომ ცირას ავტორო სიმღერა ჩაიწერა და დღეს უკვე დაპრემიერდება ჩემს გადაცემაში. ანუ რამდენიმე წელია ხო ცირა ვიცნობ, მაგრამ მანამდე ნუ ახალი კონცერტი ტარდებოდა და მაშინ გავიცანით მე და თამუნამ. ხო, ერთი სიმღერა გავაკეთეთ, ოღონდ სხვა მომღერლებს თან ერთად და ჩვენ თამუნამ მოვიდეოდა და მაშინ გავიცანით და საოცრად დიდი შტაბის წილობა მოახდინა ჩემში, დავიწყებ მისი ნიჭიერებიდან და პიროვნულობით დამთავრებული. მე შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ნუ რაღაც კიდევ რამდენიმე წელი გავიდა და რაღაცა შევკრებილიყავით და რაღაცა შეგვექნა, ასე ვთქვათ. ჩემი თხო უნდა გაითვალისწინა ცირამ აბსოლუტურად ყველა მხრიდან, ძალიან ბევრიც იფიქრა და სადღაც მიაღწია იმას, იმ სიტყვას, რაც მე მჭირდება. ის სიტყვა, ის სიტყვა, რაც დღეს გაჟღერდება თქვენი ერთობლივი პროექტი. კარგი, ესე იგი მაინტერესებს აი თვითონ როგორ ჩამოყალიბდით აი იმ ჟანრზე, როგორი უნდა ყოფილიყო ტექსტი, როგორი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ სიმღერა ძალიან თბილი სასიყვარულო სახელწოდება აქვს და აი რაღაცა ისტორია რომ მოუყვეთ ამ სიმღერას. ეს მთლიანად მივენდე მე ცირას, იმიტომ რომ ჩვენი საუბრიდან საკმაოდ ისეთი ნიჭიერი ადამიანის სინდრომია ეს, რომ როდესაც ელაპარაკები ადამიანს, შენს გონებაში რაღაცებს საზღურავ და იღებ, რომ აი რა, როგორ შენ თვითონ შიგნით დებ აი ამ ყველაფერს და მე ბომბივით ნუ რაღაცას კტება, ხო? და ეცირა მისმინა თავისი აზრის გამო თქვა და ნუ ბოლო რეზუმე გამოიტანე მის, რომ რაც გააკეთა ალბათ ისეთი უნდა ყოფილიყო. და ნუ მე მადლობელი ვარ ცირასი, რომ ის რაღაც ის სითბო არ დაიკარგა, იმიტომ რომ მე თვითონ არ შემიძლია ვიმღეროს სიმღერა, სადაც მე თვითონ ჯერ არ დამბურძგლავს, ჯერ სითბოს არ შევიგრძნობ და შემდეგ. დღეს ეხლა რამდენჯერ მოისმინე მითხარი, რაც აქ მოდიო და რამდენჯერ დაგბურძგლა. იცი რა, სხვადასხვა ჩემი სიმღერების მოსმენა მე არ მიყვარს. უბრალოდ ვისმე მხოლოდ მაშინ, სანამ არ მივაღწევ იმას, რაც მე ბოლომდე მინდა, იმიტომ რომ თითქმის არ მიყვარს ნახევრად მიტოვებული არაფერი და რაღაცა ბოლომდე ვცდილობთ რომ რაღაც მივაღწიო იმას, რაც ნუ 80%, 90% მაინც რომ ანუ ესე იგი ეხლა მოისმენ
ეთერში რო გავდა აღარ მოისმენ. მე აღარ მოისმენ. სადაც მოვისმენ კი. ან ცირას და ან სადმე. კარგი შევთავდი და ტელევიზიით რო გამოდიხარ, ანუ არ გადაახვევ ხოლმე, არ ნახავ როგორ გამოხვედი. არა, ტელევიზი ეს ხო, ეს მაგრამ აი სპეციალურად რომ დავდგე მოვისმინო და მე ჩემი სიმღერით, ან ვისიამ, უბრალოდ ვისმინო ეს სიამონების მხრივ, ესე არა, არა, ჩემ სიმღერას არასდროს თითქმის არ უს. სადღაც, სადღაც ხოლო და ხოლო ან ტელევიზია, ან სადმე თუ აი ხო რადიოში ვარ, შენ გავუშვი. დაი ხშირად რო არის მე ხოლმე, თამა მე რამდენად გამახსოვდება ტექსტი ხო, უნდა რაღაცა რამდენიმე ჩემ მოსმენა მაინც რო იცოდე. ხო, ეს ალბათ წინასწარ სწავლობ იმ დონეზე, რომ მე შემდეგ რაღაც კონცერტების დროს, ნუ რა თქმა უნდა, წინა დღეს იმ დღეებში მიდის რა, ეს კი შევსწავლობ და იხსენებ შენ სიტყვებს, მაგრამ მე სიტყვებთან ყოველთვის პრობლემაა. ძალიან ცუდი დამოკიდებ, ნუ პრობლემა მაქვს, ხო ვერ ვიმახსოვრებ სიმღერის სიტყვებს. ძალიან მიჭირს. ნუ რატო არ ვიცი, მე ხე ბოლო-ბოლო მაინც ვაღწევი მას, მაგრამ ნუ რატომღაც უფრო მელოდიაზე ვფიქრობ. სცენაზე უხერხო სიტუაციაში ჩავარდი და არ გახსოვს. რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ რაღაცა მომიფიქრებია და რა. სხვა სიტყვით ჩაგინაცვლებია. ვერ არის ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ არის ხოლმე. ცირა, რომ მოგვიყვე, აი როგორ იქნებოდა ეს სიმღერა. როგორც ავტორი, როგორც კომპოზიტორი. ძალიან ისე ლაითად მოყვა ის, რომ ძალიან დიდი ხანია პრინციპში მე ამ სიმღერაზე ვმუშაობ და ძალიან გამეწელა და მოკლედ მე ძალიან გულწრფელი ვარ, იცით და ასე რომ ვერ მივიღე ესე ლაითად რომ თქვა. იმიტომ რომ როცა ჩვენ საერთო მეგობარი ყავს ციური მჭერლიძე, მინდა მოვიკითხო და ვისი ძალიან დიდი მადლობა ციურის მეც მინდა ხო დიდი მადლობა. ჩვენ ვემუშავა ერთობლივად ან ჩემ საავტორო სიმღერაზე და როცა ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, იქიდან დიდი დრო გავიდა, მოკლედ იმდენი დრო გავიდა, რომ აი კარგად დაფიქრებისთვის ზედმეტი იყო. უბრალოდ იქ მე რაღაცა სიტუაციები იყო ისეთი, რომ ჩემი კოვიდის მდგომარეობამ და რაღაცებმა ცოტა ხელი შემიშალა. თუმცა ძალიან გამეხარდა, იმიტომ გამეხარდა, რომ თამუნა არის ისეთი მომღერალი და ვარსკვლავი, რომელსაც თავისუფლად შეიძლება უწოდო ეს და მართლა ანათებდა იმ 90-იანებში თავის თანამედროვე რეპერტუარით, თავის თბილი ხმით, თავისი რაღაცა აი ძალიან ინდივიდუალური შესრულების მანერით და ისეთი მომღერალია, რომელიც აი ამ ხელა პაუზის შემდეგ ხალხს გუშინდელივით უყვარს. აი ესეთი რაღაცები ზოგადად ძალიან ნიშვიათია. არიან მომღერლები, რომლებიც პროდუქტიულად მუშაობენ და აი ყოველ თვე თუ არა, ნუ რამოდენიმე თვეში ერთხელ წერენ სიმღერებს, მაგრამ ხალხის აი ამ დოზით სიყვარული და ამ დოზით როგორ გითხრა პოპულარობა ალბათ და ცნობადობა და უფრო სიყვარულს დავარქმევ არ აქვს და თამუნა ის შემთხვევა არის ნამდვილად აი თითქოს არც ქონია წყვეტა, არც ქონია პაუზა, ისე იღებს ხალხი სხვათა შორის. გუშინ დავწერე, პატარა ნაწყვეტი დავდე სტუდიაში, ტელეფონით გადავუღე მის სიმღერას და გამოიცანით ვიმღერის ამ სიმღერას და აბსოლუტურად ყველა კომენტარი იყო ის, რომ ყველა მიცნო ხმაზე და ტემბრი და ხმა ისეთი აქვს, რომ შეუძლებელი არიცნო თამუნა ამნაშვილი. კი, კი, თან არ იყო ეს ისეთი ჩანაწერი ტელეფონით გადაღებული და ძალიან გამეხარდა, რა თქმა უნდა და ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო ყოველი საქმეა, თუმცა ცირა, როგორც აღნიშნა, საპასუხისმგებლო ალბათ უფრო არის, იმიტომ რომ აი წლებია თამუნას არ ჩაუწერია სიმღერა და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საზოგადოებაში არ დატო ამ წლებმა ისეთ შთაბეჭდილება, რომ თამუნა თქვა იგივე მაინც ასე თუ ისე აქტიურობდა, ეს იქნებოდა ტელევიზია, მაგრამ ფაქტურად ახალი სიმღერა არისო და წლების შემდეგ შენ დაგეკისრა ეს მისია, ეს საპასუხისგებლო მისია, რომ რაღაცა ისეთი ახალი, რომ აი რაღაცა თავიდან ჩდება, კიდე გახსენებს ადამიანის თავს. დიდი ნდობა გამოვხატე მე ცირას მიმართ და მართლაც ეს არის სანდო ადამიანი თავის პროფესიონალურ საპასუხისგებლო, იმიტომ რომ მე უკვე მქონდა ესეთი შემთხვევა, როცა აი წლების შემდეგ გაკეთდა ჩემი პროექტი გული ადამიანის თათარაშვილის თემო, თათარაშვილის თემა. და აი არ უნდა დაკარგო ის, ნუ ყველა მიცის, რომ ეს სიმღერა თემურის ცხოვრებაში მართლა აი ძალიან ახალი კარგი სტარტი იყო და მინდოდა რომ ასევე ყოფილიყო თამუნას შემთხვევაში. დაჟე მეტათაც კი რაღაცა ხო ვითარდებით ადამიანები და ისე მოვინდომე და მე ვფიქრობ რომ ისეთი სიმღერა რა თქმა უნდა პირველ რიგში ახლა თამუნას ძალიან მოწონს და მისია და ჩემი გადმოსახედი და
მაინდანაც ძალიან თამუნა სიმღერა და ძალიან ისეთი აი თითქოს გაგახსენებს იმ ძველ თამუნას, რომელიც აი ახალი სიმღერით წარდგება დღეს თავისი საყვარელი მსმენელის და მაყურებლის წინაშე. და სიმღერა რაც შეეხება არის ძალიან პოზიტიური, რადგან კითხე და პრინციპში ჩემზე იყო ეს მონდობილი მართლა ხასიათი შინაარსის სიმღერის, ვიფიქრე ისეთი სიმღერა უნდა ყოფილიყო, რომელიც იკეთით და სიყვარულით იქნებოდა სავსე და პრინციპში ნუ ესეც ჩავდე შიგნით, რომ მთელი ცხოვრება მიყარხარ. თავრია სამი რომ ეკვიყანაზე ხო? თამუნა იმდენად თბილია, მართლა ყველა უყვარს და გამოირჩევა თამუნა თავის ცხოვრების გზაზე, მე რაც ვიცნობ უკვე წლებია მართლაც, თავისი სითფოთი, თავისი სიყვარულით, ადამიანებთან დამოკიდებულებით, ერთგულებით და ფიქრობ ნამდვილად მე გავწითლდი. გამართლა სიმღერამ და სიმღერის სახელწოდება. მე მოვასწარი უკვე მოვისმინე და ძალიან მიყვარხარს და დიდი მადლობა. ცირა დიდი მადლობა ციურის მე ერთგულებით. მუსიკალურ მოკლედ მუსიკალურ ნაწილში არ მინდა რომ გამორჩეს ადამიანები, ვინც დაგვეხმარა და ვინც შრომის პროცესში ჩაერთო. ესენი არიან: ბექოკალზე იმუშავა გიორგი ციკლაურმა, გიტარაზე იმუშავა შოთა მაისურაძემ, მადლობას ვეტყვიმათ და მოკლედ დანარჩენზე მოგისმენთ. მადლობა, მადლობა, მეც მინდა მადლობა მოუხდო ამ ადამიანებს, დიდი მადლობა ყველა ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სიმღერის ჩაწერაში. ყველა მუსიკოს და ყველა იმ ადამიანს თავისთავად წინასწარ მოდი მადლობა უთხრათ, ვინც შეიყვარებს ამ სიმღერას. და წეღანაც გავთქვი, მაგრამ რაღაცა შევწყვიტე ორჯერ და იცი ორი ჭედლიძეს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ადამიანს, რომელმაც მე შთამაგონა, აი არ ვიცი, აი მომცა იმის ძალა, რომ მე გადამეწყვიტა და გამეკეთებინა ცირას. და რა თამო, აღარ გინდოდა შენ სიმღერის შეწყვეტა? არა, უბრალოდ მინდოდა, მაგრამ აი ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მე და ცირა ერთმანეთთან რაღაც ისეთი ალიანსი ქონოდა და ესეთი დადებითი და გაკეთებული იყო სიმღერა. აქტიურად იყო სახურება და მისი აქტიურობის გასახურება. გასაგებია. ცირა, დიდი მადლობა. გიორგის მადლობა და რა ვიცი ყველას გიტარის. ძალიან ლამაზად გამოიყურები, სხვათა შორის მინდა აღნიშნო. ეს ვაიბერ ჩართვა ძალიან მოგიხდა. თუმცა მარტო ვაიბერ ჩართვით არ შემოვიფარგლოთ ხო? თავის ლამაზ სტუდიაში. კი, კი, ეს სტუდია მე ძალიან მიყვარს და რაღაცა უკან არჩონს ჩემი კლიპის კადრები. ხო? რაღაცა ლაივ ჩართვა, აი გამოჩნდა. გამოჩნდა. ესე იგი, თამუნა, ჩვენ გვაქვს რუბრიკა ცირა, ალბათ დარჩები ხო ჩვენთან სიმღერის პრემიერამდე? თუ ქთალია. ჩვენ გვაქვს რუბრიკა ძალიან საინტერესო, კი ან არა. და იმედი მაქვს გულწრფელი პასუხები დაფიქსირდება პირდაპირ. ეთერში ხო წინასწარ ხათი შორის არ ვითხარი თამუნას და ძალიან ბევრი ადამიანი გაახარა ახლა შენი სტუმრობით აქ ჩვენთან მოსვლით არ დაიდარდო სტუდიაში. ნუ თავისთავად ორმაგად უფრო ბედნიერები არიან იმით რომ ახალი სიმღერა დაპრემიერდება, იმიტომ რომ ის ძველი სიმღერები რომელიც ჩვენს ბაზაში არის ხალხს უყვარს, დღემდე ითხოვენ და ახლა პლუს ახალი იქნება. ახალი სიმღერით მოეფერები მათ შენს გულშემატკივრებს. თამუნა, როგორ იწყებ შენ დილა? ანუ ჩემი დილა, ну რაღაცა სიმღერი სხვათა შორის და რას ვერ ვიმოხო. აბა დილი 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 დელა. რაღაცა რიმეიქის გაკეთება ხო არა? ანუ მაგრამ იცი იმდენად, ну იმდენად უკვე დაზეპირებული მაქვს ეს, ანუ როგორც კი ვიღუცებ რაღაცა. აი, როდესაც არ ვიმღერებ ამას, რაღაც ის დღე რაღაც ესეთი დუნეთ მიდის და რაღაც ის ხან და დღის განმავლობაში ანუ სახში ხარ თუ რამე ხდება ესეთ საინტერესო? არა, არა, სახში როგორ ვიქნები? ძალიან ხო, სახლი ძალიან მიყვარს, ზოგადად ვარ კიბორჩხალა და ჩემთვის სახლის მდგომარეობა არის ფანტასტიკური განწყობა და მაგრამ ნუ დილით ყავა ყველაფერი ეს ყველაფერი, მაგრამ სულ მაგვიანდება, სულ ვერ ვასწრებ, სულ რაღაცას ვაკეთებ და ძალიან მიყვარს ხვისთვის რაღაცების კეთება და ამიტომ ქსოვა იქნება, კერვა იქნება, რაღაცის შექმნა, გაკეთება, მისვლა, მოსვლა, წაყვანა, მიყოლა, მოყოლა, აი ამას ეს ჩემთვის ყოველდღიურობაში ყოველთვის შედის. წლების განმავლობაში მოსკოვში იყავი ხო? იქ რაღაცა შენი ბენდიც ყავდა. აპირებ თუ არა იქ წასვლას, თუ გადაიფიქრე და დასრულდა ის ეტაპი? დასრულდა ეს ეტაპი. და რამდენად ქონდა ეს მონატრების თემა საქართველოსზე? ნუ ეს იყო და
ძალიან რთული მდგომარეობა ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ნოსტალგიური ადამიანი ვარ. ვიყავი იქ, მაგრამ არ ვიყავი, მაგრამ ვიყავი, იმიტომ რომ ეს აუცილებელი იყო ჩემი ოჯახური ცხოვრებისთვის და მადლობა უფალს, რომ მე ვიყავი და ძალიან ბევრი რამ გავაკეთე. მაგრამ ამჯერად, ნუ ეს ეტაპი დამთავრდა, იმიტომ რომ საოცრა დამღალა მოსკოვმა ყველანაირად, აბსოლუტურად. გადავწყვიტე მე ისევ ჩემს ქვეყანაში დაუბრუნებულიყავი და აი აქ განვავრცო და გავაგრძელო ის ადგილი, ის ნიშა, რაშიც მე ვიყავი და აი დავიწყე უბრალოდ ნელ-ნელა ეს ჩქარა და ძალიან მალე ეს არ ხდება ზოგადად სიმღერების ჩაწერა, ისო სცენა. ტროტიტო მდგომარეობაც არის ძალიან არაპოზიტიური მდგომარეობა, მაგრამ ყველა ადამიანი ვცდილობთ რომ გავაპოზიტიუროთ ეს ყველაფერი. აი როგორ აპოზიტიურებ, ინგრევა და გასწავლო რა ვიცი რომ აი პოზიტიურად შეხედოთ ყველაფერს. ხოლოდ ურთიერთობით, აი ხოლოდ ხოლოდ სიყვარულის გამრცობით და აი ადამიანების სიყვარულით, სხვანაირად პოზიტივს ვერაფრით ვერ იცი, არ შეიძლება. თუ გიყვარს ადამიანი და სიყვარულს აგზავნი, თავისთავად პოზიტიურ მდგომარეობა გექნება. არ აქვს მშობა უკან რა გიბრუნდება, ანი იგივე მე ზუსტად ვიცი რომ რასაც გასემ აუცილებლად ის დაბრუნდება. ეს იმ ადამიანისგან, მაგრამ სხვა ადამიანისგან არა აუცილებლად. არა აუცილებლად უნდა, არა უნდა ელოდო მხოლოდ იმ ადამიანს. ზოგადად ქვეყნის სამყარო აუცილებლად გიბრუნებს ყველაფერს სხვადასხვა სიტუაციებში. თამაში რამდენად გაგიმართლა ამ ცხოვრებაში და რამდენად შეგხვდნენ ის ადამიანები, აი ივერიადან დაწყებული. ვინ შენს გვერდით იყო? ქრისტეს, მადლობა უფალს. აი ყოველთვის ვიზახი ამას, რომ ყველაფერი, ყველა ოცნება, თითქმის ყველა ოცნება ერთადერთის გარდა რომელსაც უბრალოდ ახლა არ ვიტყვი, იმიტომ რომ არ არის უბრალოდ ესეთი სიტუაცია ახლა. ყველა ოცნება ამისულდა თითქმის და მადლობელი ვარ უფლის სამყაროსი, რომ მე რაც შევძელი ქვეყანაში დავიბადე, მომცა სიცოცხლე და თითქმის ყველაფერი გავაკეთე და საყვარელი საქმე, ალბათ საყვარელი საქმე რა თქმა უნდა და ყოველ ჩემს გარშემო ის ადამიანები მომივლინა, რაც მე რომლებიც მე ძალიან დიდ ბედნიერებას მანიჭებ. და ისა მაინტერესებს, ანუ ვინ აღმოაჩინა, მოდი ასე ვთქვა, თამნა ამონაშვილი წლების წინ, აი პირველი ადამიანი ვინც ხელი შეგიწყო? იცი, ეს იყო ივერია. ხო, ეს იყო ივერია და ბუთხუს ბასილაიასთან მივედი და შემა პედაგოგმა ქალბატონმა ემა ებრალიძემ გააკეთა ეს ყველაფერი, მიმაგზავნა და ბუთხუს ბასილაიამ დამინახა და აი ბუთხუსმა გადაწყვიტა ეს ყველაფერი და ჩემი პირველი ნაბიჯები როგორც ყველა ვიცით ივერია იყო. მერე დაიშალა ივერია და მერე დავიწყე ცალკე მოღვაწეობა, სოლო კარიერა. სოლო კარიერა. ვიყავე ბაბალე, თოვლის ბაბალე, შემდეგ გავხდი თამნა, რაც ვარ ამონაშვილი და ძალიან ბევრი ვიშრომე, სხვა შორის ძალიან ბევრი შრომობდი მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ მე ზოგადად ძალიან მიყვარს შრომა და შრომელი ადამიანები და მეც ძალიან შრომელი ვარ დღემდე და გავაგრძელებ აი ამ გზას, რამდენადაც შემიძლია და ნუ კიდევ შევქმნი რაღაცებს. ძალიან კარგი, ანუ გპირდები რომ ახალი ისევ და ისევ შეიქმნება, იმიტომ რომ 12-13 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ახალი არაფერი არ ქონია თამნა ამონაშვილს და დღეს ჩვენს რადიო დუეტში თაკო მელიქიშვილთან ერთად ვაპრემიერებთ ცირა ბზიშვილის საავტორო სიმღერას, რომელსაც თამნა ამონაშვილი წარმოადგენს. სიმღერას სახელწოდებით მთელი ცხოვრება მიყვარხარ. ხო, არის თუ არა ისეთი ადამიანი, ვინც მთელი ცხოვრება გიყვარს? რა თქმა უნდა. და ვინ? არა, ნუ ხო არ გეტყვი. ხოლოდ ჯო ოჯახის წევრები შემოვიფარგლებდი, მაგრამ მთელი ცხოვრება მე მიყვარს ადამიანი, თვითონ ადამიანის მოდგმა, ზოგადად ადამიანთ მოყარევარ და აი აბსოლუტურად ყველა ადამიანს გაუგზავნით ის სიყვარულს, სითბოს, ლოცვას, რომ ყველანი ვიყოთ ბედნიერად. ის წლები, რაც უფალმო მოგცა რომ ვიყოთ აი ამ დედამიწაზე, ამ შვენიერ დედამიწაზე და გამლოთ ეს ახალთაობას, აი ახალთაობას ის ის ახლა იწખებს ამ ყველაფერს, ხო? ალბათ ამეთახვები რომ ამ სფეროში და არა მარტო ამ სფეროში, მაგრამ განსაკუთრებით ბრძოლა უწევთ, ხო, ადამიანებს და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა მოდის, აი მე გაოცებული ვარ ხოლმე ძალიან ხშირად რომ ამდენი ნიჭიერი მოდის და ზოგადად ქართველები ძალიან ნიჭიერები ვართ და მიხარია რომ ძალიან ამდენი ძალიან ნიჭიერი ადამიანი და ახალგაზრდა მოდის და მე უსურვებდი მათ რომ დაიმკვიდრონ თავისი ნიჭით, იმიტომ რომ ხშირად და ბოლომდე იბრძოლონ, იმიტომ რომ ხშირად ხდება რომ რაღაცა პატარა
პატარა მომენტი გამოვლენ და მე ისე და იმედ გაცრუება ემატება ყველა სამიცხდება და რაღაც სხვა. ზოგადად მე ფიქრობ, როცა პროექტები იქმნება, ალბათ შემდეგ პროექტის დასრულების შემდეგაც უნდა მიექცეს ამ ხალხს ყურადღება. ხო, აი დასრულების დროს სრულდება თითქოს მათი მოღვაწეობა, მათი მოღვაწეობა, კი, იმიტომ რომ საოცრად ნიჭიერი ახალგაზრდობა და მე ძალიან მიხარებ. თამო და შენ საავტორო სიმღერებსაც მინდა შევეხო, გვაქვს რამოდენიმე საავტორო სიმღერა და არის თუ არა თქვა სამომავლოდ გეგმაში ის რომ რაღაცა შენი საავტორო სიმღერით მოხვიდე. გაგეცინება, ეხლა და არ მაქვს ინსტრუმენტი, ჯერჯერობით აღარ მაქვს უბრალოდ და როგორც კი შეჩუქეთ, როდი, როდის გაგზავნების დღე. კიბორჩხალობა. ანუ ზაფხულში, ხო? აუცილებლად, როდესაც შევიძენ, მართლა ძალიან ბევრი იდეა და ალბათ დაწურთული ვარ ძალიან ისე უკვე. ხო, რაღაცა ამ წლების განმავლობაში ბევრი დაგროვდებოდა. ხო, შესაძლებელია, რომ ძალიან ბევრი ლამაზი სიმღერა მეც რაღაცა შევქნა და გამო. ხო, და შარფიც გვახსოვს ესე. ხო, შარფი შენ უნდა მოგიქსოვო აუცილებლად, რომ შენი ცხოვრება დადებითი და ძალიან, რა თქმა უნდა, ეხლა დადებითი და დადებითი გოგოვა, მაგრამ დადებითი ცხოვრება ხარ. რაღაცა სილამაზე და ძალზე დიდი სიყვარული შემოვიდა შეცხოვრებაში. იმდენად ლამაზ ფერებში იქნება შარფი გადაწყვეტილი, რომ ცირამ. ცირაცელოდება, ცირამ. მე მინდა სამომავლო გეგმებზე კითხო, რაღაცა ისე ვერ დავასრულებ, ანუ სანამ სიმღერას გავაჟღერებდე და თამუნას დავემშვიდობებოდე, ორიოდე სიტყვით, რა პროექტებზე ვმუშაობთ, რაც შეგვიძლია, რომ თავისთავად ახლა პირდაპირ ეთერში ექსკლუზივის სახით გავაჟღეროთ. ამ კითხვაზე ერთი პატარა ამბავი უნდა გითხრა. ახლობელი მეკითხება, რომ რა ხდება შენსკენ ახალიო და პირველად დავფიქრდი ესე დეტალურად და ვუთხარი, რომ არაფერი იცვლება მარტო ადამიანები და სიმღერები თქო. ასე რომ სამომავლო გეგმებიც მხოლოდ აი ამ ყველაფერს უკავშირდება. ახალ სიმღერებს, რა თქმა უნდა, როგორც ახალი სიმღერები საინტერესო სიმღერები, მე ძალიან მიხარია, რომ არ დაგივიწყებ ჩვენ დავაპრემიერეთ შენი საავტორო სიმღერა ჩვენს გადაცემაში და მომავალ ჩაბაც გია ჯაჯანძის შოუში დაპრემიერდება, უკვე სატელევიზიო პრემიერა იქნება ამ სიმღერაზე და მიხარია ის, რომ ჩვენი ეთერის საშუალებით ცენელმა უკვე მოასწრო და შეიყვარა ახლებური ვერსია და ახლა უკვე ტელევიზიით გიხილავთ და ესე უკვე თვალითაც დავტკბებით გარდა სიმღერის მოსმენისა. დიდი მადლობა ცირა, დაგემშვიდობებით. მადლობა ცირა, მადლობა. წარმატებას რადიოში ქლიანად კიდევ ერთხელ მადლობა და არასდროს არ დავიღლები მე თქვენს მიმართ მადლიერების გამოხატვით. თამუნას უსურვებ ძალიან დიდ ახალ საწყის, რომელიც მართლა ესე აქტიურად და ესე შემოატრიალებს შოუ ბიზნესში. მოკლედ მისთვის ნამდვილად ყოველთვის იქ არის მისი ადგილი, სადაც არც არასდროს არ წასულა იქიდან და მინდა რომ აი მიუხედავად ამ პანდემიური და ამ ცოტა კონცერტების და ახალი რაღაცა კარგი საქმეების არკეთების ჟამსაც კი რაღაცა ესე ამოანათოს რა და ამ ყველაფერთან ერთად მიიღოს ის შედეგი, რომელსაც ძალიან უკირკიტებს და ძალიან კრიტიკულად უყურებს. მადლობა. დიდი მადლობა. გაიხარე შენც ასევე დიდი. ვაიბერ ჩართვა კომპოზიტორ მუსიკოს ცირა ბზიშვილთან, დიდი მადლობა, წარმატებები და ძალიან ლამაზად გამოიყურები. ოღონ და ახლა კიდევ ცოტა მარჯვნივ გაიწეცირ. მადლობა, მადლობა. თამუნა, დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებზე. ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენ ახლა გავახარეთ შენი სტუმრობით, ახალი სიმღერით, რომელსაც დღეს დაგვიტოვებ და ნუ დღევანდელი დღიდან უკვე რადიო მსმენელებს შენს გულშემატკივრებს მიეცემოთ საშუალება იმისა, რომ მოითხოვონ, მოისმინონ და ისე ამოვნონ. კიდევ რამე სხვა დავამატებდით. მადლობა, მადლობა ყველას, მადლობა ჩემს მსმენელს. ძალიან მიყვარს ჩემი მსმენელი, ძალიან მონატრებული ვარ. და იმედია მე დავმოვა ჩემთან მათი ის ფლუიდები სიყვარულის, რასაც გამოსცემენ. სატელევიზიო პრემიერას ხარ გეგმავ ამ სიმღერაზე? აუცილებლად, აუცილებლად. შემდეგ ალბათ შეიძლება კლიპიც გადავიღო ჯერჯერობით, ამით შემოვიფარკლები, მაგრამ ალბათ იქნება. ესეც კარგია, რომ ახალი გვაქვს, მოვისმენთ და შემდეგ ალბათ უკვე დრო გვიჩვენებს ყველაფერს. თუმცა არანაირი პაუზა ვაგრძელებთ ფაქტიურად და ვეფერებით ხალხს. Smenels, გულშემატკივარს. მადლობა. მადლობა. ძალიან მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გავაჟღეროთ სიმღერა, მოდი მოვისმინოთ და ჩვენს მსმენელებს შევთავაზოთ ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად, მორიგ სტუმრებთან ერთად. ძალიან მალე დაგიბრუნდებით, ახლა კი თამუნა ამონაშვილი, მთელი ცხოვრება მიყვარხარ, ცირა ბზიშვილის ავტორო სიმღერა.